მოგესალმებით მეგობრებო და ისევ ჩვენ ვართ ტატუ პიკასო სტუდიოში და ვლადი როგორ ხარ? ძალიან მშვენივრად, გამარჯობათ. 10 წლის ნაცნობი არის, გეტყვით რომ ბევრი ტატუები გაუკეთებია, ნუ ამოვანათებ მაგასაც გაჩვენებთ და მოკლედ ორი სიტყვით რო ვთქვათ, რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, რო თქვა. ჩვენ დღეს ესე იგი ვფარავთ, ანუ ვაკეთებთ განახლებას ძველი ტატუების. ნუ აქაც შესწორებები ალბათ. ხო, აქაც შესწორებები, ანუ ძველი პლანეტები, რაც არ მოგვწონს, იმიტომ რომ ძალიან პატარა ზომის არის და გვინდა რომ ოდნავ გავზარდოთ ზომა. ანუ პლანეტებს ვღებავთ, ამ ტატუების განახლება მიდის და მიდის გეომეტრია და შემდგომ უკვე კოსმოსი და პლანეტები. სერიოზული გამოვა ძალიან, ამას ნელ-ნელა გაჩვენებთ უკვე პროცედურებს. ასევე გეტყვით რომ პეკინის ორში არის მობზანდით და 20%-იანი პრომოკოდით შეგიძლიათ ნიკოლოზ 31, ასევე აღწერაში იქნება ვლადის Instagram გვერდი, Facebook გვერდი და მოკლედ ნახოთ რა როგორ გამოვა რა. ვაგრძელებთ ნელ-ნელა ავდივართ ეტაპობრივად ზევიდან. მაგარი ხელი აქვს ვლადის მართლა. მადლობა. და ესე ნელ-ნელა გაჩვენებთ ყველაფერს რა. და იმედია ავალთ მალე. ეხლა გავაკეთოთ პატარა შესვენება. კი, რა თქმა უნდა. ესე იგი, გადავდივართ უკვე ნელ-ნელა რა, დასკვნით ეტაპზე. ნელ-ნელა მივდივართ ფინიშისკენ. ეხლა ამას ვიწყებთ, ხო? ესე იგი, ვაგრძელებთ, კი, კონტური გავაკეთეთ, ვაგრძელებთ უკვე დაფერვას ჩრდილებს, შემდეგ გადავდივართ პლანეტებზე. გამძლეობა მე, ჩვენ ორივეს. არა სიტყვით. ვართ ნელ-ნელა ბოლოში, მეგობრებო, აი, რა ვიცი, ყოჩაღ ვლადის, ყოჩაღ ჩემ გამძლეობასაც. ეს ვიდეო იმსახურებს ძალიან ბევრ ლაიქებს, ასე რომ მეგობრებო, დავალაიქოთ ეს ვიდეო. 1000 ლაიქს თუ ვაცდება, კიდე მეორე ხელზე გავიკეთებ, ასე რომ სულ ცოტაც და მერე განახებთ უკვე დასრულებულ ვერსიას. A few moments later. მეგობრებო, გავედით ბოლოში მორჩა. მადლობა ვლადის, მადლობა ჩემ თავსაც, რა ვიცი. როგორ მოვიქეცი? ძალიან მაგრად, ძალიან მაგრად, ძალიან ვაჟკაცურად. კი. მოკლედ ეგეთი გაძლება ძალიან იშვიათობაა. ძალიან ლამაზია მეგობრებო, შეაფასეთ, დაწერეთ კომენტარებში. კიდევ ერთხელ გეტყვით, მისამართი არის პეკინის 2, ტატუ სტუდიო პიკასო, ჩემი პრომოკოდი არის ნიკოლოზ 31 და 20%-იანი ფასდაკლება გექნებით. ასევე აღწერაში იქნება ვლადის ინსტაგრამი, ფეისბუქი და პიკასოსი და მოკლედ რომ მოხვალთ, ვლადი იკითხეთ და უპრობლემოდ. და რა ვიცი. ძალიან მაგარი ადამიანია და კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა შენ. არაფრის, მადლობა შენც. ასე რომ მეგობრებო, ბევრი ლაიქები, ბევრი, იმიტომ რომ ამას გამძლეობა უნდოდა. დაწერეთ კომენტარებში როგორ მოგწონთ. ხო, დავატრიალებ ეხლავე. ხო, ეს მერე. მართლა. დაწერეთ როგორ მოგწონთ მეგობრებო კომენტარებში და დაალაიქეთ. ბევრი ლაიქები მოაყარეთ და მერე თუ რავი, ავა 1000-ზე, 2000 ლაიქზე მეორე ხელზეც გავიკეთებ რა. აი ესე გამოიყურება, მოკლედ აი ესე კარგად ვანახოთ. კაი ადგომა. მოკლედ დაგემშვიდობებით და რა ვიცი, როგორ მოგეწონათ დაწერეთ კომენტარებში და უკვე შემდეგ ვიდეოში. ვნახოთ სად, როგორ, რანაირად ვიქნებით. ნუ ვლოგის სახით რა თქმა უნდა. აი კიდევ ერთხელ გაჩვენებთ. ამას შეხედეთ. მოკლედ ეგეთი ამბებია და დაგემშვიდობებით, ვეღარ ვლაპარაკობ, ისე დავიღალე და უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ ვლადის, გაიხარე. კარგად. კარგად.